მოგესალმებით ეთერშია სდასუ ტივის საინფორმაციო გამოშვება მარიამ შამილაძესთან ერთად. ვებგვერდზე ვალიჯის მონაცემები განახლდა მსესხებელთა ერთიან ბაზას ვითი ბანკის მონაცემები დაემატა, რის შედეგადაც ვებგვერდზე ატვირთულია ინფორმაცია 412,420 მსესხებლის შესახებ. არსებული მონაცემებით ჯამური დავალიანების თანხა 3,148,735 ლარს შეადგენს. ამ დროისთვის საიტზე ატვირთულია ინფორმაცია 7 საფინანსო ორგანიზაციიდან შედგენილი სესხებისა და კრედიტების შესახებ. ასევე ინტენსიურად მიმდინარეობს სხვა საფინანსო ორგანიზაციებიდან მოწოდებული ინფორმაციის დამუშავება, რის შედეგადაც ახლო მომავალში ერთიან მონაცემთა ბაზა კვლავ განახლდება. ვებგვერდზე საკუთარი მონაცემების შესამოწმებლად საჭიროა 3 ეტაპის გავლა: სესხებლის პირადი ნომრის შეყვანა, დაბადების თარიღის შეყვანა, უსაფრთხოების მიზნით სპეციალური გრაფის მონიშვნა. აღნიშნული ეტაპების გავლის შემდეგ, თუ სესხებელი იპოვის თავის მონაცემებს, ეს ნიშნავს, რომ მას 15-დან 31 დეკემბრის პერიოდში გაუნულდება აღნიშნული დავალიანება. საქართველოს კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი ჯეიმს აპატურაი ეწვია. პირველი შეხვედრა ჯეიმს აპატურაიმ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან გამართა. მხარეებმა შეხვედრაზე ბრიუსელში ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა შეაჯამეს და განსაზღვრეს 2019 წლისთვის ნატო-საქართველოს ერთობლივი სამოქმედო გეგმა. ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების ბოლო შეხვედრის შემდეგ ჯეიმს აპატურაის ვიზიტი არის კიდევ ერთი დადასტურება იმისა, თუ რაოდენ მნიშვნელოვანი არის ნატოსთვის საქართველოსთან ურთიერთობა. სწორედ ეს ვიზიტი ემსახურება იმას, რომ ბოლო მინისტერიალზე განხილული საკითხები იყოს განხილული ასევე მომავლის პერსპექტივაში. ჩვენ გქონდა საუბარი 2019 წლის გეგმებზე, ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები იგეგმება ნატოსთან თანამშრომლობის კუთხით. ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრეთ იმ მნიშვნელოვან პროგრესზე, რომელიც საქართველოს აქვს პრაქტიკული ინსტრუმენტების შესრულების თვალსაზრისით და ასევე ნატოში გაწევრიანების პერსპექტივასთან დაკავშირებით ძალიან პოზიტიურად იყო შეფასებული ჩვენი მონაწილეობა ნატოს ბოლო მინისტერიალში, ასევე ჩვენი მხრიდანაც მაღალი შეფასება მიეცა ნატოს გენერალური მდივნის განცხადებებს, რომელიც გააკეთა საქართველოს გაწევრიანების პერსპექტივასთან დაკავშირებით, კერძოდ მისი გამონათქვამი, რომ ნატო აგრძელებს საქართველოს მზადებას გაწევრიანებისთვის, არის უაღრესად მნიშვნელოვანი გზავნილი და ვფიქრობ, რომ მომავალ წელს ნატოსთან თანამშრომლობის დღის წესრიგი ასევე მნიშვნელოვნად განსაზღვრავს ნატოს უფრო მეტ ჩართულობას საქართველოში, მათ კიდევ უფრო მეტ ყოფნას. საუბარი ასევე ნატოს ეგიდით წვრთნებზე, რომელიც განხორციელდება 2019 წელს და ბუნებრივია საქართველო აგრძელებს საკუთარი წვლილი შეტანას გლობალური უსაფრთხოების გამოწვევებთან ბრძოლაში, როგორც მოგეხსენებათ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი კონტრიბუტორი ვართ მტკიცე მხარდაჭერის მისიაში და ეს თანამშრომლობა 2019 წელსაც იქნება ძალიან თანმიმდევრული და ინტენსიური. ჩვენ გსურს კიდევ უფრო მეტი ნატო საქართველოში და მეტი საქართველო ნატოში მომდევნო წელს. ამის შესახებ ჯეიმს აპატურაიმ საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციაში პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძესთან შეხვედრის შესახებ განაცხადა. საუბრის მთავარი თემა იყო საქართველო ნატოს ურთიერთობებში მიღწეული პროგრესი და მდგრადი რეფორმები, რომელიც საქართველოში ხორციელდება. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ 2018 წელი განსაკუთრებით წარმატებული იყო ნატო საქართველოს ურთიერთობებში და თვალსაჩინოა ამ მიმართულებით ბოლო წლებში მიღწეული პროგრესი. მორიგი შეხვედრა ჯეიმს აპატურაიმ საქართველოს თავდაცვის მინისტრთან გამართა. შეხვედრაზე მხარეებმა ნატო-საქართველოს არსებითი პაკეტით გათვალისწინებული ინიციატივების წარმატებით განხორციელება აღნიშნეს და ნატო-საქართველოს სამომავლო თანამშრომლობის პრაქტიკული მექანიზმები დასახეს, მათ შორის შავი ზღვის უსაფრთხოების განმტკიცების კონტექსტში. ჯეიმს აპატურაიმ საქართველოს თავდაცვის სფეროში გატარებული რეფორმებს მაღალი შეფასება მისცა და ალიანსის სახელით საქართველოს მსოფლიო უსაფრთხოებაში შეტანილი წვლილისთვის მადლობა გადაუხადა. ბატონ ჯეიმს აპატურაისთან შეხვედრის ფარგლებში პირველ რიგში აღნიშნეთ ნატო-საქართველოს არსებითი პაკეტით გათვალისწინებული ინიციატივების წარმატებით განხორციელება. ამასთან თქვით, თუ როგორ უნდა გაგრძელდეს ეს პრაქტიკული თანამშრომლობა მომავალში და განსაკუთრებით ხაზი გაუსვით იმ გარემოებას, რომ შემდგომ წლებში პრინციპი, რომ მეტი ნატო იყოს საქართველოში, იქნება უზრუნველყოფილი, განსაკუთრებით მომავალ წელს ერთობლივი სწავლებებით, მაღალი დონის ვიზიტებით და ასევე ვიმსჯელეთ იმაზე, თუ რა უნდა გაკეთდეს შავი ზღვის უსაფრთხოების განმტკიცების საქმეში. აქ ჩვენ ორი მიმართულების იდენტიფიცირება მოვახდინეთ, სადაც
ამ ახლო მომავალში იქნება მსჯელობა, რათა კონკრეტული პრაქტიკული თანამშრომლობის მექანიზმები დავსახოთ. საქართველოს თავდაცვის მინისტრთან საკმაოდ იმედის მომცემი შეხვედრა მქონდა. ჩვენ დეტალებში განვიხილეთ თავდაცვის ხარჯები, თავდაცვის დაგეგმვის, ძირითადი შესყიდვების, შეიარაღებული ძალების რეორგანიზაციის, თავდაცვის ახალი პოლიტიკის, ეროვნული უსაფრთხოების სტრუქტურის შექმნისა და ყველა ის საკითხი, რასაც ნატო თავდაცვის მინისტრთან ერთად განიხილავს. მინისტრს უთხარი, რომ საქართველოს კმაყოფილი ვტოვებ. Ფიქრობ, ადგილზე ძალიან კარგი გეგმებია განსახორციელებელი. შესაბამისი ხარჯები კი უკვე გაწერილია. ჩვენ თანამშრომლობის კუთხით ახალი იდეებით წამოვჭერით, მათ შორის შავი ზღვის უსაფრთხოების კონტექსტსა და საქართველოს თავდაცვის განვითარებასთან დაკავშირებით. საერთო ჯამში საქართველოს ძალიან გრძელი გზა განვლო, ყველაზე მნიშვნელოვანი კი საქართველოს მიერ საერთაშორისო ოპერაციებში შეტანილი კონტრიბუციაა. ავღანეთში საქართველოს წვლილი უდიდესია. ქართული სამხედროები მაღალი პროფესიონალიზმით გამოირჩევიან. ნატოს წევრი ქვეყნის ყველა სამხედრო მოსამსახური ამაყია ქართული ჯარისკაცების მხარდამხარ მსახურით, მათ მიერ მაღალ დონეზე შესრულებული მისიის გამო. ნატოს სახელით მადლობას ვუხდით თითოეულ მათგანს. ჯეიმს საპატუროიმ სამუშაო ვიზიტის ფარგლებში ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრში სტუდენტებისთვის საჯარო ლექცია გამართა. ლექციას სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტები დაესწრნენ, მათ შორის დავით აღმაშენებლის სახელობის სამხედრო აკადემიის მსმენელებიც. შეხვედრის თემა საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პროცესი, ნატოს საქართველოს წვლილი ევროატლანტიკურ უსაფრთხოებაში, რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემო და გლობალური გამოწვევები იყო. 11-12 დეკემბერს ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების 46-ე რაუნდი გაიმართა, რომლის ფარგლებშიც განსაკუთრებული აქცენტი გაკეთა კონფლიქტით დაზარალებული მოსახლეობის ჰუმანიტარული პრობლემების გადაჭრის აუცილებლობაზე. საქართველოს დელეგაციამ ვრცლად ისაუბრა რუსეთის ფედერაციის უკანონო ქმედებებზე. განსაკუთრებული აქცენტი გაკეთა არჩილ ტატუნაშვილის, გიგა ოთხოზორიესა და დავით ბაშარულის მკვლელობის ფაქტებზე. ვრცლად იქნა განხილული აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებში, ისევე როგორც საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიებზე მცხოვრები მოსახლეობის უფლებრივი მდგომარეობა. მოლაპარაკებების დაწყებამდე გაიმართა საინფორმაციო სესია თემაზე ქალები, მშვიდობა და უსაფრთხოება, რომლის დროსაც განხილული იქნა სამშვიდობო მოლაპარაკებებში ქალთა აქტიური ჩართულობის და კონფლიქტით დაზარალებულ ქალთა პრობლემებზე ფოკუსირების აუცილებლობა, ინკლუზიური და მდგრადი მშვიდობის უზრუნველსაყოფად. მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი გაიმართება 2019 წლის 2-3 აპრილს. საქართველოს პრეზიდენტის პოლიტიკური მდივანი ფიქრია ჩიხლაძე და საპარლამენტო მდივანი ანა ნაცრიშვილი საჯარო სამსახურის შესახებ კანონში პარლამენტის მიერ მომზადებულ კანონპროექტთან დაკავშირებით არასამთავრობო და უფლებადამცველ ორგანიზაციებს შეხვდნენ და ის ცვლილებები გააპროტესტეს, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციაში დასაქმებული ყველა საჯარო მოხელის ადმინისტრაციულ ხელშეკრულებაზე გადაყვანას ითვალისწინებს ახალი პრეზიდენტის უფლებამოსილების ძალაში შესვლის შემდეგ. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ეთანხმებიან პრეზიდენტის მრჩეველებს კანონპროექტის რისკების შეფასებაში და აცხადებენ, რომ კანონი ეწინააღმდეგება საჯარო სამსახურის რეფორმას, ეწინააღმდეგება ასევე საქართველოს მიერ საერთაშორისოდ აღიარებულ ვალდებულებას საჯარო სამსახურის შესახებ რეფორმის განხორციელების შესახებ, ასევე ეწინააღმდეგება საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას. ახალი კანონპროექტი საქართველოს პრეზიდენტის მრჩევლებმა თენგიზ ფხალაძემ, ფიქრია ჩიხლაძემ და ანა ნაცრიშვილმა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებსა და საერთაშორისო ფონდებს გააცნეს და გააპროტესტეს. შეხვედრისას საუბარი შეეხო იმ საფრთხეებსა და რისკებს, რასაც კანონპროექტი შეიცავს. საჯარო სამსახურის რეფორმა ეს იყო იმდენად მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენი ურთიერთობისა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, განსაკუთრებით ევროკავშირთან, რომ ბუნებრივია უაღრესად დიდია ინტერესი ნებისმიერი იმ ცვლილების მიმართ, რომელიც შეიძლება განხორციელდეს და რომელმაც შეიძლება ჭრილი მიეყენოს ამ რეფორმას. ბუნებრივია, რომ ინტერესი იყო ძალიან დიდი და ჯერ ჩვენ მივაწოდეთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რა პრინციპით მუშაობს პრეზიდენტის ადმინისტრაცია, რას წარმოადგენს უშუალოდ პრეზიდენტის გუნდი და რას წარმოადგენენ საჯარო მოხელეები ამ შენობაში. კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ, რომ პრეზიდენტის გუნდი ამოფის ტოვებს პრეზიდენტთან ერთად კანონმდებლობის შესაბამისად ახალი პრეზიდენტის ინაუგურაციის დღეს. საუბარი არის საჯარო მოხელეებზე, რომლებიც ამ შენობაში მუშაობენ, მათ შორის საქართველოს პირველი პრეზიდენტის დროიდან დაწყებული და რომლებიც არიან აბსოლუტურად აპოლიტიკურები, მათ აქვს თავიანთი საკლასო ჩინები და ეს ხალხი არის თავის საქმის პროფესიონალი და ბუნებრივია ის თუ როგორ განვითარდება და როგორ განხორციელდება საქართველოში ეს საჯარო სამსახურის რეფორმა ჩვენი პარტნიორების ძალიან დიდ ინტერესს იწვევს. და შესაბამისად ის რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი ვალდებულებები, საქართველოს აქვს თავისი ვალდებულებები, მათ შორის
ევროკავშირის მიმართულებით. ეს რეფორმა და საჯარო მოხელის დაცვა ერთ-ერთი ნაწილია ამისა და ბუნებრივია რომ ინტერესი არის დიდი, ინტერესი არის მაღალი. საქართველოს სახალხო დამცველი მოუწოდებს პარლამენტს არ მიიღოს კანონი, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომლებს სამართლებრივ სტატუსს უცვლის. ამის შესახებ სახალხო დამცველის განცხადებაშია ნათქვამი. ომბუდსმენი მიიჩნევს, რომ ინიცირებული საკანონმდებლო ინიციატივა არღვევს პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომლების შრომით უფლებებს, მათ შორის საქართველოს მოქალაქეების კონსტიტუციურ უფლებას არ გაათავისუფლონ თანამდებობიდან დაუსაბუთებლად. სახელმწიფო მინისტრის მოადგილეა გიგაური პანკის ესტუმრა და ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრები გამართა და ხეობაში უახლოეს მომავალში განსახორციელებელ პროექტებზე ისაუბრა. შეხვედრაზე პანკისში ჩატარებული სამუშაოები შეაჯამეს. დეტალურად ისაუბრეს ხეობის საჭიროებებზე. ხეობის საჭიროებებზე საუბარს მიეძღვნა ახმეტის მუნიციპალურ ქალთა ოთახში გამართული შეხვედრაც, რომელსაც ქისტ ქალთა საბჭოს წევრები და საგანმანათლებლო დაწესებულებების ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. უკვე ტრადიცია დამკვიდრდა აპარატის სტუმრობა პანკისის ხეობაში წელიწადში ორჯერ, როდესაც ჩვენ ვაჯერებთ მანამდე შესრულებულ საქმიანობებს და ასევე ვისმენთ იმ გამოწვევების შესახებ, რომელიც ხეობას გააჩნია და რომელშიც ჭირდება ცენტრალური ხელისუფლების თანადგომა. ასეთი შეხვედრები ყოველთვის გახსნილია, ჩვენ გულწრფელად ვსაუბრობთ ყველა იმ საკითხებზე, რომელიც გადაჭრას და ურთიერთთანამშრომლობას საჭიროებს, ასევე ვაჟღერებთ ახალ ინიციატივებს. დღეს მნიშვნელოვანი იყო პანკისის ხეობის უხუცესებისათვის, ასევე მოსახლეობისათვის იმის გაგება, რომ გარკვეული პრობლემები გადაიჭრება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი გახლდათ საცხენოსნო სკოლის მოწყობა ხეობაში, რამდენადაც ახალგაზრდობის ინტერესი ამ სპორტის მიმართ არის ძალიან მაღალი. ასევე მნიშვნელოვანი იყო კულტურის სახლის რეაბილიტაციის შესახებ, უკვე გაჟღერებული ინიციატივის დაფინანსების მოპოვების შესახებ ინფორმაციის მიღება და ასევე ახალგაზრდული პოლიტიკის გაძლიერების მიზნით ახალგაზრდული მიმართულებებით სხვადასხვა პროგრამებთან დაკავშირებით განსაკუთრებული ყურადღება დაიმსახურა ტურიზმის განვითარებასთან დაკავშირებულმა საკითხებმა, რამდენადაც ყოველთვის მნიშვნელოვანია სოციალურ-ეკონომიკური გაძლიერებისათვის ახალგაზრდების ჩართულობა, ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობა და ტურიზმი არის ერთ-ერთი საუკეთესო მექანიზმი ამ მიმართულებით. ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ ისეც არაფერს არ შევკვირებია, რომლის შესრულებაც გაუჭირდება ხელისუფლებას და ხელისუფლების დამოკიდებულება პანკის ხეობისადმი ძალიან დადებითია, ამიტომაც ჩვენ ძალიან იმედით შევხვდით ამ შეხვედრას. ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭავარიანმა საქართველოს პარლამენტში 2019 წლის ბიუჯეტის პროექტი წარადგინა. როგორც მინისტრმა პროექტის წარდგენისას განაცხადა, 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი 13 მილიარდ ლარს აჭარბებს. ივანე მაჭავარიანმა ისაუბრა იმ რესურსებზე, რომელიც მომავალ წელს მიემართება ადამიანური რესურსების განვითარების მიმართულებით. მისი განცხადებით, აღნიშნული მიზნისთვის მომავალ წელს სახელმწიფო ბიუჯეტში გამოყოფილია 1.8 მილიონ ლარზე მეტი. საგანმანათლებლო პროგრამების დაფინანსება გაზრდილია 180 მილიონ ლარზე მეტით, იზრდება ზოგადი განათლების დაფინანსებას. ზრდა მიმდინარე წელთან შედარებით 48 მილიონი ლარია გათვალისწინებულია. მასწავლებელთა ხელფასების ზრდა 30%-ით. ბავშვებში სიღარიბის დონის შემცირების მიზნით მომავალი წლიდან იწყება ახალი პროგრამა, რომელიც გულისხმობს 100,000 სარეიტინგო ქულამდე მყოფი ოჯახებისთვის თითოეულ ბავშვზე 50 ლარიანი დახმარების გაცემას. ფინანსთა მინისტრის თქმით, გაორმაგდება დღეს არსებული 10 ლარიანი დახმარება და ოჯახებს დამატებით გამოიყოფათ 30 ლარიანი ვაუჩერი, რომლის გამოყენებას ისინი შეძლებენ საკვები პროდუქტების შეძენისას, წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის აღდგენა რეაბილიტაციისთვის. 2019 წელს გათვალისწინებულია 235 მილიონი ლარი, 40 მილიონ ლარზე მეტია გათვალისწინებული 2019 წელს გაზიფიცირების ღონისძიებებზე. პარლამენტში 2019 წლის ბიუჯეტის პროექტზე კენჭისყრა კვორუმის არარსებობის გამო ვერ ჩატარდა. კოლეგების უპასუხისმგებლობის გამო დღეს ბიუჯეტის პროექტზე კენჭისყრა ვერ შედგა. ამ სიტყვით დაასრულა პარლამენტის თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ პლენარული სხდომა, სადაც ხანგრძლივი განხილვის შემდეგ 2019 წლის ბიუჯეტის პროექტი უნდა დაემტკიცებინათ. კენჭისყრის წინ ჩატარებულ რეგისტრაციაზე უმრავლესობის მხრიდან მხოლოდ 67 დეპუტატი აღმოჩნდა. პლენარულ სხდომათა დარბაზში მინიმალური 76 დეპუტატი კი ვერ შეგროვდა, რომ პარლამენტს განხილვების ბოლოს ბიუჯეტი მიიღო. საქართველოს პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ კონსტიტუციის ახალი რედაქციის ამოქმედებისთანავე სასოფლო-სამეურნეო მიწებთან დაკავშირებით მორატორიუმი აბსოლუტური ფორმით აღდგება. ამის შესახებ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძემ ბიუროს სხდომაზე განაცხადა. ირაკლი კობახიძის თქმით, თუ საზოგადოება სწორი ინფორმაციას მიიღებს, ვნებათა ღელვა არ იქნება.
ხმაურით წარიმართა პარლამენტის პლენარული სესია 12 დეკემბერს დეპუტატებს ნიკა მელიასა და ირმა ინაშვილს შორის სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება მოხდა. დაპირისპირება ინაშვილის სიტყვით გამოსვლას მოჰყვა, რომელსაც მელია საუბარს სხვადასხვა რეპლიკით აწყვეტინებდა. სიტუაციის განსამუხლად დაპირისპირებაში მანდატურის სამსახურის ჩარევა გახდა საჭირო. იუსტიციის მინისტრმა მარტვილში რიგით 21 იუსტიციის სახლის აზეიმოდ გახსნა. მარტვილის იუსტიციის სახლის ზუგდიდისა და ფოთის შემდეგ რიგით მესამე ფილიალია სამეგრელოს რეგიონში, სადაც ადგილობრივი მოსახლეობა სახელმწიფო და კერძო სექტორის 400-ზე მეტი სერვისის მიღებას მინიმალურ დროსა და კომფორტულ გარემოში შეძლებს. იუსტიციის სახლთან ერთად მარტვილში ქორწინების სახლიც გაიხსნა. ღონისძიების ოფიციალური ნაწილის დასრულების შემდეგ იუსტიციის სახლის გახსნის აღსანიშნავად მარტვილში გრანდიოზული კონცერტი გაიმართა. მოეწყო გასართობი ღონისძიებები ბავშვებისა საღამო კი ფოიერვერკით დასრულდა. ჩვენ დღეს კარგი ამბავი გვაქვს მარტვილში, მარტვილელებისთვის, მთელი მუნიციპალიტეტისთვის, რადგან დაპირება, რომელიც იუსტიციამ მათ წინაშე დადო, რომ აქ გაიხსნებოდა იუსტიციის სახლი დღეს სრულდება. დღეს ჩვენ გავხსენით ეს ლამაზი ინფრასტრუქტურა და მარტვილელებს უკვე დღეიდან შეეძლებათ, რომ მიიღონ ყველა საჯარო სერვისი კომფორტულ და ლამაზ სივრცეში. აქ არის იუსტიციის სამინისტროს ყველა სერვისი, როგორც ეს ხდება თუნდაც ზუგდიდში, ქუთაისში, ოზურგეთში, ბათუმში, თბილისში, დიდ იუსტიციის სახლებში. აქ არის ასევე ახალშემოერთებული სისტემის სერვისები, ანუ პრობაციის სააგენტო და რა თქმა უნდა, ყველა ის მომსახურება, რაც აქამდე გაიცემოდა მარტვილში სხვადასხვა ადგილას. და მე მიხარია, რომ ეს ხელს შეუწყობს ასევე, რომ მარტვილის ამ ნაწილში სხვა ინფრასტრუქტურული ცვლილებებიც და განვითარებაც განხორციელდება სწორედ ჩვენი ამ გადადგმული ნაბიჯით. შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია სამუშაო ვიზიტით სტრასბურგში იმყოფებოდა. ვიზიტის ფარგლებში შინაგან საქმეთა მინისტრმა შეხვედრები გამართა ევროპის საბჭოს გენერალური მდივნის მოადგილესთან, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის გენერალურ მდივანთან, ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრეზიდენტთან, ვენეციის კომისიის მდივანთან და ადამიანის უფლებათა კომისართან. სამუშაო ვიზიტის მიზანი ევროპელი პარტნიორებისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარე რეფორმების სისტემური განახლების კონცეფციის გაცნობა იყო. შეხვედრების ფარგლებში ასევე განიხილებოდა ადამიანების უფლებათა დაცვის კუთხით სამინისტროს პოლიტიკა, გატარებული ღონისძიებები და მიღწეული შედეგები. მხარებმა ასევე განიხილეს სხვა აქტუალური საკითხები, რაც უკავშირდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ მდგომარეობას. 11 დეკემბერს მთის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ UNDP-თან ერთად მთიანი რეგიონის მაცხოვრებლები, მათ შორის საჯარო სკოლის მოსწავლეები და პედაგოგები ჩამოიყვანა. მათთვის თბილისში ორდღიანი გასართობ შემეცნებითი ტური მოეწყო. მოსწავლეებს ეროვნული ბიბლიოთეკის ხელმძღვანელმა გიორგი კეკელიძემ უმასპინძლა და საჩუქრად მისი ავტორობით გამოცემული საბავშვო წიგნები გადასცა. მოსწავლეები კინოთეატრმა კავიან ფილმის ელიოტი და სანტა-კლაუსის ირმების ჩვენებაზე მიიწვია. ღონისძიების ფარგლებში ექსპერიმენტორიუმმა მათთვის სპეციალურად შერჩეული ტური და ქიმიური შოუ მოაწყო. მთის რეგიონიდან ჩამოსულ ბავშვებს მაკდონალდში გაუმასპინძლა და საჩუქრები გადასცეს. პიროტექნიკის გაყიდვის და გამოყენების რეგულაციების შესაძლოა კიდევ უფრო გამკაცრდეს და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევთა კოდექსში დამატებითი ცვლილებები შევიდეს. აღნიშნული საჭიროებაზე გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარემ კახა კუჭავამ პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე განაცხადა. როგორც კუჭავამ აღნიშნა, სამწუხაროდ ბევრია შემთხვევა, როდესაც ხდება ისეთი პიროტექნიკის გაყიდვა, რომელიც სტანდარტს არ აკმაყოფილებს და შემადგენლობაც არ არის ცნობილი. გარდა ამისა, მისივე თქმით, საერთაშორისო პრაქტიკა, რომ ფოიერვერკის გაშვებისთვის სპეციალური ადგილებია განსაზღვრული ცნობისთვის, ადმინისტრაციულ სამართალდარღვევთა კოდექსში ცვლილებები, რომლის მიხედვითაც პიროტექნიკის 18 წლამდე პირებისთვის მიყიდვა იკრძალება და ადმინისტრაციული წესით დასჯადი ხდება, პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე განიხილეს. კანონპროექტის მიხედვით ადმინისტრაციულ სამართალდარღვევთა ოქმებს ადგენს და საქმეებს იხილავს მუნიციპალიტეტის აღმასრულებელი ორგანოს შესაბამისი სამსახური ან მის მიერ უფლებამოსილი პირი. ახლა კი გადავხედოთ მსოფლიოს სიახლეებს. ნატოს გენერალური მდივნის იენს სტოლტენბერგისა და სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს განცხადებები საქართველოს ნატოში გაწევრიანების მხარდაჭერაზე პროვოკაციული. ამის შესახებ ნათქვამია რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში, რომელიც ჟენევის დისკუსიების მორიგი რაუნდის შემდეგ გავრცელდა. რუსეთის საგარეო უწყებაში ასევე აღნიშნავენ, რომ ამიერკავკასიაში რეგიონალური უსაფრთხოების მთავარი გამოწვევა შტატებისა და ნატოს სამხედრო აქტიურობა საქართველოს ტერიტორიაზე.
თურქეთში ანკარა კონიას მიმართულებით მიმავალი ჩქაროსნული მატარებელი რელსებიდან გადავიდა და სულ მცირე 2 ვაგონი გადატრიალდა. ამის შესახებ ინფორმაციას თურქული მედია ავრცელებს. ანკარას პროვინციის გუბერნატორის ინფორმაციის შემთხვევის შედეგად 4 ადამიანი დაიღუპა და 53 დაშავდა. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია. ახლა კი ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. მე კი ამით გემშვიდობებით ნახვამდის.